有俩哥们儿聊天，这小张问小李：“你这腿咋的了？”他说：“回家被自己家狗咬了，因为没喝酒。”好骚咋的呢？რაღაცა ხვიჩავ, ხვიჩავ. არა, ხვიჩავ, პატარა ლი და მოხუცი ჭაობი ანუ ანეკდოტს გიყვება რა და ეს აკვირდება ფეხზე რა დაგმართნიაო და ბიჭო ჩემმა საკუთარმა ძაღლმა მიკმინაო, სახლში რომ მივედი ფხიზელი ვიყავი ერთადერთი დღე და ვერ მიცნო. 因为没喝酒，被自己家狗咬。ჩემმა ძაღლმა სიმხილის გამო დამგლიჩაო ძმა. მაინც ეს ნო მოვაყოლო მაგრად მევასება ერთი არის რა. ანეკდოტია egეთ სხვათა შორის.那你给我们讲一下那个铁路上面走的那两个哥们那个历史。还有俩哥们儿说这俩小子晚上回家走这个铁路，完了另外一个小子说不会有火车吧？另外不会啊。完了，依然说车在哪？ორი ტიპი მიდისო, კაროჩეო და ძალიან ბნელაო რა, ერთმანეთს ეუბნებიანო და აქო მე მგონი ლიანდაგებია, ლიანდაგები არა ეს ტყლაშო და გადაჭყლიტავს მატარებელი რა. მაგარი ტიპია ეგეთი. ძალიან მაგარი კაცი ყოფილა ესა, ძალიან. ი რასა ბაბას ყველა ეძახის პატარა არაბიძე ხარ, ოღონდ ჩინელიო რა ძმაო. მაგარი ტიპია კი. აბა მიდი რამე გაურითმე უთხარი 8 თქო აბა. 8. 啊，对，好乐吧？好乐。მაგარია.